შენ წავიდეთ აქედან იქ აქაურ გარემოს ღრმა დაქვს იქ სადაც ნიბანი განიანი ნიბანი განიანი ნიბანი განიანი იქ სადაც დირი დარი დური დირი დარი დური დირი დარი დურია საღამშვიდობისა პატრიციო ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა რომ გვიყურებთ და გვისმენთ ტელეკომპანია მაესტროს ეთერში. დღეს გადავწყვიტე რომ სტუმრად მომეწვია ერთი ჩვეულებრივი მოქალაქე, თბილისელი კაცი, რომელსაც მამა გარდაეცვალა სამწუხაროდ აი ესეთი ტელევიზიიდან ცილის მწამებლური სიუჟეტებით, მიძღვნილი სიუჟეტებით და მინდა რომ რა თქმა უნდა ყველა ვიცოდეთ ეს და თქვენ საქმის ყურში ჩაგაყენოთ რა მოხდა და როგორ მოხდა და ყველანაირად როგორც ერთი მოქალაქე რა თქმა უნდა პატვიცემული მამუკა დოჭვირიც დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ხარ ჩემი სტუმარი. მადლობა მივესალმე მაყურებლებს ტელევიზიას მე ტელევიზიას. დიდი მადლობა შემომიერთდება იმ რა თქმა უნდა ქმედებებში, რა ქმედებებიც მე დავიწყე რომ რაღაცნაირად მოხდეს ისე რომ ცილის წამება აიგრძალოს ქართული ტელევიზიებიდან და ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში მე ესე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი ძალიან დაწყნარდება საერთოდ ზოგადად სიტუაცია ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის უპირველესი რაღაცა, რომელიც აი უკვე აი ამდენი ხანია, ამდენი წლების განმავლობაში არ მთავრდება. თავდება კი არა, პირიქით უფრო აქტიურდებიან ეს ტელევიზიები და პირიქით უფრო სუდ და სუდ საქციელებს ჩადიან კონკრეტულად აი ამ მიმართულებით, რაც შეეხება ცილის წამებას. მე ფეიკზე არ ვლაპარაკობ, ფეიკ ნიუსი კიდე სხვა რაღაც არის, ტყუილი, მაგრამ ცილის წამებას რაც შეეხება ეს ისეთი რაღაცაა, რომელიც პრინციპში ყველა ვარიანტში ადამიანს ისეთ დარტყმას აყენებს, რომ პრინციპში აგერ სიკვდილის პირასაც კი მიყავს და კლავს კიდევაც. მოკლედ ბატონო მამუკა, აი მოდი დავიწყოთ თავიდან, რა იყო აი მამის სიკვდილის მიზეზი და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, როგორ ვითარდებოდა. მამის სიკვდილის მიზეზი ის გახლდათ ბატონო ჩემო, რომ ჩვეულებრივად ელემენტარულად ჩვეულებრივად არჩევნებში მივიდა მონაწილეობა, ვიყავი კომისიის თავმჯდომარე ერთ-ერთი უბანზე, მე-14-ე საარჩევნო უბანზე ორთა ჭალაში და ნუ ჩვეულებრივად არჩევნი პატრონი. კი, პირადად, კი. ჩვეულებრივად პატიოსნად 7-9-ად 7 ვითარებაში ჩატარდა არჩევნები. ხო. ჩაერევ 7-ად ეს არჩევნები, ბიულეტენებიც გასწორდა, ყველაფერი გასწორდა, დაალაგდა ჩვეულებრივად ანგარიშებიც, ყველაფერი. ხო. დაბრდა ჩვეულებრივად ცესკოს. რაღაც პერიოდის მერე მოდიან პარტიზანულად ვიღაცა ტელევიზია, არ ვიცი, პირადად მე როლს გავიგე, ვინც იყვნენ და რაც იყვნენ. და იღებენ მამასგან ინტერვიუს. ოპერატორი დგას სადღაც კიბების უჯრედში სადღაც დამალული. და ჟურნალისტი ფარულად არც მიკროფონი არც არაფერი, ჩვეულებრივად აიღებს კარებზე ზარი და აიღებს მამა კარებს. თქვენ არ იყავით? მე სახში არ ვიყავი. და ეკითხება რა უკაცრავათო თქვენო ბატონი იოსებ დოჭვირი ბზანდებითო? კიო. რამდენი წლის იყო მამა? მამა იყო 84 წლის. კი ბატონო. და თქვენ წარმოიდგინეთ ჩვეულებრივად საუბარი დისკუსია ქონდა ჩვეულებრივად ისაუბრეს სოციალ დაუცველი თუ მზადდებით ცოტა. სოციალ დაუცველი არ გახლავართ ბატონო ჩემო. სოციალ დაუცველი როცა ვიქნები, აი მე უკვე შეიძლება მომზადდეთ აიგოთ ინტერვიუო. მაგრამ მე ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ, ცხოვრობ. ხო.
ორ მცირე წრო შვილთან რომელიც გადამეცვალა მეუღლო, გადამეცვალა რძალიო. ხო. და ნუ ფაქტიურად მე და ჩემი ბაშკაცი ბიჭთან ერთად ვზრდით ამ შვილებსა და ვართ ოჯახურ იდილიაშიო. იბეთო. და იქ დაუსვეს მე სხვანაირი შეკითხვები, დახმარება თუ აგიღიათო, კიო, დახმარება ავიღეთო ერთჯერად დახმარება რომელიც ჩაულოთ გამგებობაში დავწერეთო 150 ლარზე და ის გამგებობის თანხა ავიღეთ, დახმარება გაგვიწესეთ, მე წამლებს იმჭirdებოდაო იმ მომენტშიო. და აი ეს 150 ლარი დაიხვიეს თორმე ვიღაცა გაჭირებული ხალხის ფულები ჩვენ შეგვიჭამია. წი და გაუკეთეს ესეთი. ნუ ახლა მაგ გამგეობას ყველას აძლევს. გამგეობა. ყველა შეუძლია დღესაც შეუძლია ჩვენ მშობლებს ასაკოვან ხალხს დაწერონ გამგეობას, მიმართონ თავის გამგეობას და ჩვეულებრივად 4 თვეში ერთხელ ხდება გაცება. კი ბატონო, კი ბატონო. ჩვეულებრივად ეს თანხა გააჩინე რაზე რა სითხო და რაზე გავს სწავლები გინდა, მედიკამენტები თუ მედიკამენტები გიფინანსები თუ სხვა რაღაცა გიფინანსები. ფაქტობრივად გამგეობა გეხმარება ყველანაირად უზრუნო ყოფილ ამ მოსახლეობას. მაგრამ ეს გამოიყენეს ძალიან ცუდად, იმიტომ რომ არჩევნებში რომ რაც უნდათ განეხორციელებინა ის რომ ვერ განეხორციელეს. როცა ფიქრობდნენ რომ ჩემთვის ხელი შეეშალათ არჩევნებში, იქ შეეშალათ არჩევნები გაიყალბებინათ რაღაცა სიბინჯურები, რომელიც მათ სულში ქონდათ ესეთი. ხო, რომლებიც არიან, კი ბატონო. რომლებიც არიან ახლა ამჟამად და ფიქრობენ ყველანე სიბინჯურეთ როგორ გასვანო ხალხი, როგორ ლაფის დაასხან, როგორ ტალახები შეაწუწონ. აი ესეთი მეთოდებით ხმარობდნენ და ესეთ მეთოდებს იყენებენ ეს ხალხი. ხო. და მამის სიუჟეტი ესენი გამოიყენეს ძალიან ცუდად, იმიტომ რომ мама დაიბნა ჯერ რომელი დახმარებაზეა. ანუ მე რამდენ ხანში გადის ეს სიუჟეტი, აი რო ჩაწერეს მამა. სიუჟეტი ჩაწერეს და სადღაც მელაძის ტელევიზიაში გადის, სადღაც ერთი კვირის მერე. მელაძის გადაცემაში? მელაძის გადაცემაში გავიდა ეს სიუჟეტი და ჩვენ ასე არა ვართ, როდესაც ზრუნდის გავა არც მამას უკითხე რა სიუჟეტია რა ტელევიზია უჩოვლებრივად. ხო. და კი ბავათი ცირაზეც კიდე გამამახვილე ყურადღება თანხა რამდენჯერ აქვს აღებული ორჯერ აქვს ორჯერ არა გვაქვს ერთხელ აქვს აღებული დახმარება დაუწერო გაცხადებო გამგებობაში მუნიციპალიტეტში და ვიკეთო ჩაულებრივ თანხა ჩაგვირიცხეს საპენსიო კარტაზე აი ეს იყო და ესა ამას მოყვა რომ ვითო ჩვენ წინას არჩუნოთ ფულები გვაქვს აღებული ჩვენ ნუ არ ვიცი გამდიდრდით ხო ვიღაცა გაჭირებული ხალხის ფენის ფულები ჩვენ შევჭამეთ მე და мама და ეს ჩვენ საქმის ყურში არა ვართ ფაქტიურად ჯერ ეს გვირეკავს ახლობელი რომ რას ტელევიზიის ინტერვიუს აძლევთ რა ხდებაო გამაგებინე რა ხდებაო რა ტელევიზიაში და ნუ მე დამირეკა мамამ რომ ესეო რაღაცა ტელევიზიის გაუშუქები ვართო თავი მოგჭერეს მე გონი რა გადავახვე გავშლი ნუ მე თვითონ ხო გავგნებული დავჭირე წარმოვიდგინე ეხლა ეს რომ мамამ ნახოს მაგრამ შემიჩნდა რომ მაჩვენე ჩაურტევ კაცო მაჩვენე თავი და ბოლო წერის სიუჟეტი გავგნებული დარჩება ხო мама დარჩა გავგნებული და კაცი ფიქრობ რა დავაშავი ამისთან 150 ლარი და ამაზე საქმე აღიძერასო ხვალვე ავიღებ იმ პესის და უკვე დავაპურულებ იმ ბანკშიო და იმ გამგეობაში არ მიდა კაცო არავის დახმარება ანუ საქმის აღძერას რა ზეითხოვდნენ რო რა ნუ ჩვენ ავიღეთ წინას არჩევნოთ ფულები დახმარება გავგეჭა ქართული ოცნებამ ნუ ვითომ ქართული ოცნების აქტივისტი წევრები ვიყავით წარმოგიდგენია 150 ლარის გულისთვის კაცი გაწირეს და დღესაც ისე ბიტათ არიან ისე მდგრადათ არიან რომ ვითომ ანგელოზები არიან, წმინდანები არიან, არაფერ დანაშაული არ მიუძღვით. და რო ნახე სიუჟეტი, ეს სიუჟეტის მე მეორე დღეს მეორე რო რაღაც ვერავარ კარგათო. ხედავ ენაც ებმევა. მარჯვენა მხარე გამიბუჟდაო, ური გამიბუჟდა, ხელი გამიბუჟდა, უკვე შეო, ხედავ რაღაცა ცუდი მიმანიშნებელია. ნუ გამოვიჭახე სასტრეფო. სასტრეფო თუნდაც გადავიყვნით ნიუ ჰოსპიტალში. ინსულტის დაწყებითი ნიშნებია ეს. წავიდე და წავიდე. ინსულტმა მე ფაქტიურად ყველაფერი გააკეთეს ნიუ ჰოსპიტალში, გადასხმები ყველაფერი, გაუკეთეს ისაც გასაკეთებელი იყო და გამეორა მეორეთ. მეორეთ ინსულტი ის გამეორა. ხო. იმიტომ რომ იქ ჰოსპიტალში გაუმეორა. არა, სახში. სახში უკვე დილში გამეორა და გადავიყვნეთ მერე პინეოში. ხო. ორთაჭალაში ესეთი პინეო კლინიკა. პინეო თავის რესურსი ამოწურა და უკვე პალიატიური პაციენტი არის. უკვე აპარატზე შესართებელი სტომა ჩასაყენებელი და ნუ ფაქტიურად უკვე ძიმე პაციენტი არის. ამას სახში თქვენ ვერ მიხედავთ. მეძებე პალიატიური მერე და იმას რა ქვია სარაჯიშვილის მეტროსთან არის ესეთი კლინიკა დილაუ თუ რაღაცა ესეთი კლინიკა და იქ მოვახტინეთ მამას გადაყვანა. ორ კვირაზე მეტი იყო იქა мама და ფაქტიურად გულმა იმუშავა, საკმაოდ ძალიან ძლიერი გული ჰქონდა. მამას დღესაც ცოცხალი იქნებოდა რო ეს სიუჟეტი არ ეყურებინა. იმდენად ხრედი იყო და იმდენად თავის მოულაში და თავის იმაში რომ აი არ ვიცი გაუგნებული ეს იგი რა დანიზე წესიერი კაცი იყო რომ ეს განიცა და აი ძალიან დიდი პატივსაცემი აი უსამართლობას ვერ იტანდა უსამართლობა შეეწირა ფაქტიურად მამაც და უსამართლობის გულისთვის ვირჯიმე დღესაც რომ სამართალმა გაიმარჯოს და ბოლო იზევი მოსამართლე რის გულისთვის რა დავაშავეთ ესეთი მე რა ხენით თქვენ აი ყველაფრის მერე ვის მე მამას რომ სამართლობაში იყო პირველად ნიუ ჰოსპიტალში სანამ მეორე ინსულტი გამომეორდება შევიტანეთ სასამართლოში
სასამართლოს შევიტანეს სარჩელი და დღემდე სასამართლოშია პასუხი არაფერი რეგინალი. როდი შეიტანეთ? 17 სექტემბრის რიცხვებში. სექტემბრიდან შეტანილი გახდა არაფერი გამოყო. ჯერჯერობით გამოხმაურება არაფერი არ არის. Ну, а нахოთ ველოდებით რა იქნება. იქნება იმ სიუჟეტმა, პოსტივი სიუჟეტმა და თქვენს დამეხმარა თქვენს სიუჟეტმაც იმოქმედოს. იქნება ჩამოიღონ თაროდი და სამართალმა იზეიმოს ბოლო-ბოლო. რატო რეჟისტორი? არა, ყველა ერთ დღეში ვარ, მეც მაგ დღეში ვარ. ყველა ერთ დღეში ვარ. ყველა ერთ დღეში ვარ, თელი ქვეყანა ერთ დღეშია. მაგ დღეშია. ჩემ წერს მაგენით უმის გადაეკიდენ რა. ასაბაკოთ, აი, დაუგნებელი ვარ რის გულისთვის, რატო? Ну патриосан და ნორმალურ ხალხს ემეთ ლაპარაკი. არანორმალურია შეიძლება აისხლიტოს და არც ინერვიულოს. მოსულიყო ჩემთან და გაიკეთებინა სიუჟეტი. სიტყვაზე ვო. მე გავწელდი საკათრის პასუხს, როგორც იყო და რაც უნდოდა, მაგრამ იმას არ გააშუქებდნენ. რატო ის არ გააშუქეს, რაც მამამისა უბრა? ბოლომდე ზოგადად არ უწვიოთ, არ გაუშუქებიათ. არა, რაც უნდოდა ის კონტექსტების სიტყვები, რაც მამამისა უბრა, ისინი გაუშუქეს. აა გამოჭრეს და გადააბეს. დაამუშავეს, დააპროგრამეს და დასვეს, რომ აიცით მე არ ვიცი ჩემო შვილმა თუ აიღო, აიხ დასვეს, როგორ ჩემო შვილმა აიღო. მე როგორ ავიღებდი მამას გარეშე? მამას გარეშე მეც ვერ დავწერდი. არა მაგ მამა უნდა მოწეროს. მამა პირადობის მოწმობა უნდა წარადგინოს გამგებლობა მუნიციპალიტეტში, იქ უნდა დაატარდეს. ოფიცერული ხელს აწესი დოკუმენტი, ის დოკუმენტი იქ ბარდება მუნიციპალიტეტში. ერთი პირადად ბარდება, მეორე პირი და აბსოლუტურად სხვა ამბავი გამოიყვანე, სულ სხვა ამბიდან. აი, რაღაცა იმიდან უბრალო რაღაცა რომელიც დახმარება აიღო 150 ლი გამოიყვანეს, არ ვიცი. აი, ხალხმა რა ვიცი. მოკლედ, აი, რა გითხრა, თქვენ პრინციპში მეუღლეც გარდაცვლილი ხართ. კი, მეუღლეც, თქვენ წარმოვიდგინეთ, მეუღლეც ხო. არასტორი კურნალობით დამეუბა. არასტორი კურნალობით, მაგრამ ნუ ხო, და ის რა ქვია, მარტოსდით ეხა ვაშკაცო. ორ ბავშვი. ორ ბავშვი. ბიჭი და ქალბავშვი. აი რა გითხრათ, აბა მე ერთადერთი რაც ეს არ უშვებია, ბატონო. მე ერთადერთი რაც შემილია იმ ტელევიზიიდან მე გამოხმაურება ქონდათ რამე? თქვენ წარმოიდგინეთ, ეს როგორც კი სასამართლოს შევიტანეს, სადღაც ერთი კვირის მერე უצება რომ მიუვიდათ ტელევიზიას, ხო, TV პირველს. ერთ-ერთი ჟურნალისტი მიიყავს, არც ვიცი ვინც არის. იცით რა, ჩვენო პასუხს არ ვაგებთო. ამ თქვენი სარჩელზე შეტანისო და თქვენ ჩივილზეო და მე ვთქვი როგორც რა მომისმინე გენერალე мама ყავ ჩობლები ხო ყავთ კი ელემენტურად мама თქვენს რაღაცა დაუშოვა ან ხელი შევეხო ან შეურაცხყოფა მივაყენე და კაცი მივიყვანე იმდენზე რომ დღეს ის კაცი როგორც мама мама ჩემს ეხლა განიცდის სამოწყობში ისე მდგომარეობაში ჩავაგდო თქვენი мама თქვენ ხომ მაგებინოთ ვასოს კიო ხო აბა მე ვთქვი მე სხვა რამის გერაქთ ხო მე იმას გერაქთ ხო სხვა დახმარება გამიწიო რაღაცა არა ჩობლება დაგეთ პასუხი კომპენსაციაზე შეტანილი სასამართლოში. აუ უნდა თავის არიდება, მაგრამ არ ვიცი. სასამართლო როგორ გადაწყვეტა და რას გამოიტანს, არ ვიცი. და აი მე რა ვიცი, აი რა გითხრათ, აი არც ვიცი, აი რა სიტყვებიც არ მოხმის, რა შეიძლება, რით შეიძლება განუგეშოთ ერთადერთი ხელისუფლებას მინდა მიმართო რა, რომ აღკვეთოს ეს აი ეს ამბავი აღკვეთოს. აი იყო აქ ჩემთან სტუმრად ახალ წლებამდე ბატონი ირაკლი კობახიძე და აქ დადო პირობა, რომ აღიკვეთებოდა ეგეთი მსგავსი რაღაცეები, იმიტომ რომ ამას ხელისუფლების გარდა ვერავინ ვერ აღკვეთავს. ერთადერთი ადამიანს მე შეიძლება კიდე ერთხელ ვიმეორებ, ლინჩის წესით, აგერ გამწარებულია კაცი, ისევე როგორც მე და ისევე როგორც ძალიან ბევრი ადამიანი ამ ქვეყანაში რაღაცნაირად დაგვიცავით, თუ არა ჩვენ მოგვიწევთ ჩვენი თავის დაცვას. თავის დაცვას. ჩვენ მოგვიწევს, იმიტომ რომ სხვა გზა არ გვექნება და არავის არაფერს არ შევარჩენთ. იმასაც არ არის შესარჩენი, იმიტომ რომ მოთფინებასაც აქვს გარკვეულწილად თავისი რაღაც ფიალა. მოთფინების ფიალა რო ივსება, მე კაცმა არ იცის, მე უკვე საკუთარ თავზე პასუხისგებელი აღარავინ აღარ არის. ასე რომ აი რა გითხრათ რა მე დღეს შეგნებულად გავაკეთე დღეს ეს გადაცემა რომ მინდოდა რომ კიდევ ერთხელ გამეხსენებინა მათთვის ხელისუფლებისთვის და არა ტელევიზიებისთვის ტელევიზიები თავისით ამას არ მოიშლიან გამორიცხულია ეს ამბავი იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის მით უფრო სიღრმეებში კიდევ უფრო სიღრმეებში შედიან ხო და სანამ კიდე არ მოკვდება ვინმე არ დააყენებთ საშვილს ამ ამბავს ეს ცილის წამება უნდა ისჯებოდეს აუცილებლად, მაგრამ რაღაცნაირად ამ დააჩქარეთ ეს პროცესები, ხო? ნუ წელავთ, ხო? აგერ კაცმა თქვა, რომ სექტემბრიდანო
შეტანილი მაქვს სასამართლოში. სასამართლო ცალკე თემაა. ის სასამართლოც საბოლოო ჯამში რა პასუხი უნდა აგებინოს იმას, ხო? ვერაფერ პასუხს ვერ აგებინებს და წლები იწელება და კიდე როდის ჩაინიშნება თუ არ ჩაინიშნება კიდე ეგეც საკითხავია. იმიტომ რომ მოსამართლეებსაც ეშინიათ გარკვეულწილად მათთან დაჯახება, გესმის? გეთახმებით. იმიტომ რომ წამოვა იქიდან მე ზეწოლა, ბულინგი და ასე შემდეგ. ა თუ არ ჩაერია კანონი. გამორიცხულია ამის დამკავება რა. აი მაგას მივხვდი თავრობას, რომ იქნება გამოიჩინოს გულისხმიერება და დაგვიძგნენ ხალხს, მოსახლეობას დაგვიძგეს. კი ბატონო. და ჩემი თხოვნა იქნება თავრობისთვის და თავრობის ყველა წევრისთვის, რომ დამიძგნენ ხარში, იმიტომ რომ რა არის ისეთ ღარშებაში თქვენზეც განახორციელონ და სხვაზეც განახორციელონ და რო არ განმეორდეს კანონმა კანონოს საქართველოსში. აი მინდა მე ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო, ეს არის ესე იგი აბსოლუტურად ლეგიტიმური მოთხოვნა ადამიანისგან. ჩემგანაც და ძალიან ბევრი ადამიანისგან რომ რაღაცნაირად ეს ეპოქა, აი ეს საშინელი სატელევიზიო ცილისმწამებლური ეპოქა დავამთავროთ ქვეყანაში. ვერ გაგრძელდება ესე, იმიტომ რომ წელს ქვემოთ ჩვენ ვერ ურტყავთ ვერავის და ვერ უმზადებთ ვერავის აი ესეთ სიუჟეტებს რომ ვიღაცებს ცილი დავწამოთ, რაც არ უნდა ესე ვთქვათ პირიქით ტრები იყვნენ ისინი ჩვენი, ვერ გავაკეთებ ჩვენ ამას, რასაც არ ვაკეთებ ცხოვრებაში და არა ვართ ელემენტებად ესეთი გაზდილები. კეთილი ინებები და დაგვიცავით თქვენ. ჩვენ სულშიც არის ესეთი. ხო, ეგ არის რა, ეგ არის, ვისაც შეუულია, ისიც აკეთებს რა და ის რაღაცნაირად. და გაზდის კიდევაც. აღვირი თუ არამოსდე, ესე გააკეთებს და გააკეთებს, რა შეუშლის. შეიძლება გაზდის და მე რა იქნება, გაჩერდება ან გარჩერდება, როგორც სხვა საკითხია. კი ბატონო. კარგით, მეორე სტუმარითაც დაგიბრუნდებით ცოტახანი ზუსტად ანალოგიური პრობლემით დარჩით ჩვენთან ცოტახანში დაგიბრუნდებით. If I run and if I win, we will treat those people from January 6th fairly. იანვრის ბოლოს დონალდ ტრამპმა ტეხაში მასშტაბური აქცია გამართა და განაცხადა, რომ კონგრესში უმრავლესობის დაბრუნების შემთხვევაში რესპუბლიკელები მოითხოვენ ანტიკორუფციული გამოძიების ჩატარებას ჯო ბაიდენის წინააღმდეგ. ჩვენ დავიწყებთ იმით, რომ დავამთავროთ კონგრესის სპიკერის ნენსი პელოსის პოლიტიკურ კარიერას. ასევე, როდესაც კონგრესს დავიბრუნებთ, ბაიდენის კორუფციას გამოვიძიებთ და გავასაჯაროვებთ. მილიონობით დოლარი, რომელიც ბაიდენმა ჩინეთს გამოართვა, ცხადყო, რატომ თქვა ჯერ უარი ჩინეთისთვის პასუხი მოეთხოვა იმაზე, რაც ახლა ხდება ამერიკის და მთელი მსოფლიოსთვის, თქვა ტრამპმა. თუ კი მე მონაწილეობას მივიღებ არჩევნებში და გავიმარჯებ, ჩვენ სამართლიანად მოვეპყრობით 6 იანვრის მოვლენებში მონაწილეებს. თუ კი საჭირო გახდა, ჩვენ მათ შევიწყალებთ კიდეც, რადგან ამ ადამიანებს ძალიან უსამართლოდ ექცევიან, თქვა ტრამპმა და დემოკრატების ანტიკოვიდურ პოლიტიკაზე ცილაპარაკა. დადგა დრო ამ ტირანების ბანდას ვუთხრათ, რომ დავასრულებთ მათი მხრიდან ჩვენი ცხოვრების კონტროლს, ჩვენი შვილების ცხოვრებაში ჩარევას და ჩვენი ბიზნესების დახურვას. ჩვენ წინ მივიწევთ, მოსწონთ ეს მათ თუ არა. დონალდ ტრამპმა ასევე მოუწოდა პენტაგონს დააბრუნოს ყველა სამხედრო, რომელიც ბაიდენის შეზღუდვების გამო გაათავისუფლეს. ბოდიში მოუხადოს მათ და ვალი გადაუხადოს. დონალდ ტრამპმა ინტერვიუ მისცა ტელეარხ ნიუმაქს. მანყოფილი ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი გაიხსენა და აღნიშნა, რომ პენს შეეძლო სიტუაციის შეცვლა, მაგრამ ეს შანსი არ გამოიყენა. დღეს დემოკრატები და მათი მხარდამჭერი რესპუბლიკელები ყველა ძალით ცდილობენ კანონის შეცვლას და ვიცე-პრეზიდენტისთვის იმ შესაძლებლობის ჩამორთმევას, რომელიც მას არჩევნების შედეგებზე ზეგავლენის მოხდენის საშუალებას აძლევს. ახლა დემოკრატებს რომ ვკითხო, პენს არ ჰქონდა ასეთი უფლება, მაშინ რატომ ცდილობენ კანონის შეცვლას, თქვა ყოფილმა პრეზიდენტმა. ბაიდენი ჯარებს აგზავნის ევროპაში იმის ნაცვლად, რომ ის საკუთარ საზღვრებთან გააგზავნოს. ბოლო წლის განმავლობაში 5 მილიონმა ადამიანმა გადალახა ჩვენი საზღვარი და არც კი ვიცით ვინ არიან ისინი. საზღვრის გავლით გადააქვთ უკანონო ნივთიერებებს, განაცხადა ტრამპმა. მოგვიანებით ტელეარხ ნიუმაქსთან ინტერვიუში ტრამპი უკრაინა-რუსეთის კონფლიქტსაც შეეხო და თქვა, რომ მისი პრეზიდენტობის პირობებში ასეთი ვითარება ვერ შეიქმნებოდა. ასევე არ მოხდებოდა ის, რაც ჩინეთს და ტაივანს შორის ხდება და დასინა, რომ ოლიმპიადის შემდეგ, რომელიც ახლა ჩინეთში იმართება, ბევრი საინტერესო რამ მოხდება. ჯო ბაიდენმა უკვე იმდენი ზიანი მიაყენა ქვეყანას,
რასაც ერთად აღებული ხუთი პრეზიდენტი ვერ შეძლებდა, განაცხადა დონალდ ტრამპმა. მანამდე მან კანადელი დემონსტრანტები გაიხსენა. ისინი აკეთებენ ჩვენთვის იმაზე მეც, ვიდრე ჩვენი ლიდერები. მინდა იცოდნენ კანადელმა მძღოლებმა, რომ ჩვენ ბოლომდე გვერდით ვუტკავართ. დონალდ ტრამპმა პირობა დადა, რომ მისი გაპრეზიდენტების შემთხვევაში ბიოლოგიური კაცები ქალთა სპორტულ სახეობებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებენ. ჯო ბაიდენმა მალევე მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი გახდა, ტრანსგენდერებს უფლება მისცა სკოლებისა და კოლეჯების დონეზე ქალთა შეჯიბრებებში მიეღოთ მონაწილეობა ყველანაირი შეზღუდვების გარეშე. არ ჰქონდა მნიშვნელობა, ჰქონდა თუ არა ადამიანს ოპერაცია გაკეთებული, გავლილი ჰქონდა თუ არა ჰორმონების თერაპია და ტესტოსტერონის რა რაოდენობა გააჩნდა. სკოლებსა და კოლეჯებში სპორტულ შეჯიბრებებს დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან წარმატების შემთხვევაში სტუდენტები უფასოდ იღებენ ძვირადღირებულ განათლებას და სტიპენდიას. მანამდე ტრანსგენდერებს აკრძალული ჰქონდათ ქალურ შეჯიბრებებში მონაწილეობა, ან მონაწილეობდნენ კაცრი შეზღუდვების პირობებში. გოგო სპორტსმენები და მათი მშობლები მოითხოვენ ტრანსგენდერებისთვის შეჯიბრებები ცალკე მოეწყოს, რადგან ხშირად ეს უთანაბრო ბრძოლა და ყოფილი მამრობით ისქესის ადამიანები ქალებზე ძლიერები არიან. UFC-ის ბრძოლების კომენტატორი ჯო როგანი მხარს უჭერს ამ მოთხოვნას. მისი თქმით, ოპერაციის შემდეგაც ძვლების სიმკვრივე არ იცვლება. ქალის და კაცის ხელები სხვადასხვა გვარადაა მოწყობილი. კაცების დარტყმა ბევრად ძლიერია. აი დაგიბრუნდით ეთერში პატრიცემულო საზოგადოებო და ერთი მაგარი კაცი უნდა გაგაცნოთ, ფარნა მახოხიშვილი ეგეთი ადამიანია, რომელსაც ძირითადად ცილისწამების ქვეშ არის მთელი ცხოვრება რა, ჯერ იმას ამრალებენ, რომ მოკლედ ძველი ბიჭია, ამ ცხოვრებით ცხოვრობს, როდესაც კაცს საერთოდ სიმკალეტი არ აქვს, მე მგონი მოწეული. Урод ესეთია როგორიც არის და ხო იცით ეხა ქართლელები როგორები არიან და არა ქართლელები გახელები მეგრელები რა ვიცი ამას რა მნიშვნელობა აქვს უბრალოდ გულიანი კაცია და როგორიც არის ეგეთია და აი ეგეც ვერიტანენ და ზუსტად ამიტომაც არის პრინციპში მსხვერპლი აი ამ ტელევიზიების დიდი მადლობა ფარნა რომ მოყვედი ჩემთან და შენც ერთ-ერთი მათგანი ხარ ჩვენთაგანი ხარ ვის პრინციპში ტელევიზიების მსხვერპლი გახდათ შენი ოჯახი. და აი შენ რა მოხდა შენ შემთხვევაში? აგი მოგიყვებით რა. ნუ ზოგადად ესეთი რაღაცა არის, რომ მე ნაციონალურ მოძრაობაზე რა, ვიღაცა რომ გამოდის და რაღაც სიმართლეს რო იძახის, რომ როგორებიც იყვნენ მართლა, რომ აი ხალხს რომ მკვლელები, ხალხის რა ვიმე, გამაუპატიურებლები ვინც იყვნენ, მაგრამ აი რაღაცას ვიღაცა რო იძახის, ვერ იტანენ რა, არ მოწონთ და ეხლა მაინც შიდა ქართში ასე თუ ისე ხო ხდებით რა, მე ვე არ შემიძლია, ვერ ვითმენ რა, აი იმიტომ რომ ვინმე ეხლა ზოგს მე გონია ხოლმე რომ აი სიტყვაზე რომ თვითონ ვიღაცა რაღაცა სავალებსო და იმას ლაპარაკობსო, არა აი გულიდან წამოსული ყველაფერი რომ ლაპარაკობ, გამოდიან მე და ხან ნარკომანობას მაბრალებენ, ხან ძველი ბიჭობას მაბრალებენ, და ვიცი აი ყველაფერს სულს მაბრალებენ. ვებია მყავდა რა 85 წლის ქალი იყო ვებია ჩემი და ხა ხო ხდებით რა ტელევიზიას ხო ხდებით ყველა უყურებს ხან შესული ადამიანები მითუმეტეს რა და ხა მე ნაციონალური მოძრაობის ოფისი გატეხეს რა დაამტვრიეს რა და აი აი საერთოდ რა ჯერ კამერებიც კი არა ქონდათ ნორმალურად ნანახი თუ ეგრევე ფარნა იყო ფარნამ დაამტრიაო და რატო არ იჭერთო რა თან წარმოიდგინე ეგრევე გამოვიდა დაიჭირეთო რა რატო მე სახში ვარ ხო მე თქვი რატო უნდა დამიჭირონ რა ხდება ხო ხდება და ბებიამ უყურა რა თურმე და გული გაუხდა ცუდად რა იმიტომ რომ ეს ერთი ბებიას გაზდილი ვარ რა ბებიამ გაგზარდა რა და გული გაუხდა ცუდად რა და მე დედამ დამირეკა რომ სასტრაფო ყოლიათ რაღაცა ისე და დილით საწოლში იპოვეს გარდაცვლილი რა ბებია და აი რამდენად რთულია წარმოიდგინე თან მითუმეტეს მე მყავს პირველი ჯგუფის ინვალიდი მამა მყავს რა ძალიან ხარ მამაშენს არ უმუშავოთ როგორია ეხლა რომ შენ შვილზე რო იცი შენი შვილი ხა თქვენ შვილზე კარგად ვინ იცით ხო გამოდიან 1000 სრულელს აბრალებენ ხო და როგორია ეხლა ინვალიდი კაცი რო უყურებს ეხლა როგორ ნერვულებს აბა იმად გულში ჩაიხედონ რა ხო არ შეიძლება ესე არა ეხლა ძილის წამება კაი გავიგეთ სიტყვაზე რომ ვიღაცას ან რა ვიმე ან ქართული ოცნება არ მოწონს ვიღაცას ბიძინა არ მოწონს ვიღაცას კახი არ მოწონს ჯო ეგ გავიგეთ რომ ვიღაცას ვინმე არ მოწონს მაგრამ რაც რეალური და სიმართლე ხა მაგის უფლება ყველას აქვს და საღიაზრის გამოთქმის უფლება ყველას აქვს ხო ხდება რო რო თქვას რა თავის დააფიქსიროს და ეხლა
როგორია ესენი გამოდიან, კაროჩი და მეტი სალაპარაკო რო არ აქვთ. შენაგულანძღავენ, ვინც სიმართლეს ვლაპარაკობთ რა. და თავისას კი არ იძახია რა. იმ ნაციონალებზე მოდი მაშინ კი ბატონო, მე სკვერო ჟურნალისტი ხარ. გავლანძღეთ, ხო არ მოგწონ ვარ სიტყვაზე მე ოცნების წერილო, ხო გავლანძღი, მაგრამ შენ ისიც დააფიქსდე რომ გუშინ წინა და გუშინ წინის წინ ახალგაზრდა ბიჭები რო ჩახოცეს. თელი რავი მე რამდენი პატიმარი გამოასვენეს ხო კარგად ვიცით რა. თან მithumes აი ყველაზე მეტად ნერვები რატომ შეიძლება იცით? თემურ ალასანია და სააკაშვილი რა. ხო. ლაპარაკობენ ერთი ერთში, კაროჩე. ქართველობას აგინებენ, წარმოიდგინე. ქართველებს და მე კაროჩი გრამის გულნა დამარტყას. ამდენი ამომრჩეველი მაინც საიდან აყავთ ვერა ხვდები. ამდენი კაცი რომელიც შენ გაგინებს, ერთს აგინებს, საქართველოს აგინებს, პატრიარქს აგინებს, სარწმუნოება შეურაცხყოფს, ტანძ ტაძრები ანგრიეს, რავი, ყველაფერი აკეთეს, თუ რამე საშინელება იყო და რამე შეიძლებოდა და მე კიდე იმათ აძლევ ხმას, კაცო, მე იმას კი არ ვიზახე რომ გინდა თუ არა გამოდი და ოცნებას მიეცი ხმა. ну сикла а да ყველაზე საშინელი რა არის იცი რომ ესენი ხო გიწებენ შენ და ეხლა დაუშვეთ შენზე ლაპარაკს ლანძღვაგინებას მოკლე დაბულინგებენ მაგრამ ყველაზე უბედურება ის არის რომ ამაძე მოკბედებს ამ ოცნებაზე ეს მის ესენი შეშინებულები არიან ამიტომ და მე ვერც სამსახურში მოწყობა გინდოდეს ის გინდოდეს არ შედაგარ გიკარებენ აი იმიტომ რომ შენ რომ მიგიღონ მე ისინი რა სიტყვიანო ეს მის და ანუ იმათ ისინი რას იფიქრებენ და რას იტყვიან ისე მართავენ ქვეყანას. აი მოდი ეს რაღაცა ვთქნათ. აი წარმოიდგინე რა. ესე რაღაცა დაუშვათ რა, დაუშვათ ეს. შენ ცხოვრებაში არ მოხვდა ეგეთი რამე? რამდენი ხმა იგ უნდა მოუყვე. აი ხლა უყურე. აი მოდი ესეთი რაღაცა ეს. და მოუყვე მაგარია. ესეთი რაღაცა დაუშვათ რომ მოხდა უბედურება, როგორც ეხლა ხალხს ატყობენ რომ კოალიციური მთავრობაო. ხო. 2003 წელს კოალიციური მთავრობით მოვიდა. ო ვიცი, კაცო. ოქულაშვილს რა გაუკეთა? ბურჯანაძეს რა გაუკეთა? ჟვანია მოკლა, ყობა დავითაშვილი რა გაუკეთა? კოალიციურად მოვიდა რა. კოალიციურად მოვიდა და გადაყლაპა ყველა პარტია და ყველა შეჭამა. მოხდა ეგეთი რაღაცა და მოვიდა რა. წარმოიდგინე კოალიციური მთავრობა, ვინაა ლელო არის მაგის პასუხისგებელი თუ რომელიმე პარტია მაგის პასუხისგებელი, რომ ნაციონალური მოძრაობა ეხა ბაჩუ ახალაიამ რო დაურეკოს სიტყვაზე ლელოს. ხო. რო უთხრას, რო გაროჩეო რა. თუ პარლამენტში რა მეკანონმდებლობა რო იქნება, არ ვინმე რო იქნება ასარჩევი, თუ არ დამიჭერ რომ ხარსო რო უთხრას რომ შვილს მოგიკლაო რა, აი უთხრას რას ბაჩუ ახალაიამ უთხრა მამუკა ხაზარაძეს. ხო დაიჯერებს. იმიტომ რომ მოკლავს იცის რომ მოუკლია ხდები და დაუჯერებს ხდები მაგას ვიძახი და ჯერათ რომ არიან მაგის ჩამდენები და გამკეთებლები, ხო ხდები? ეგეთი რაღაცა რომ მოხდეს, წარმოიდგინე რა. მე რა გავაკეთო? აი მითხარ რა გავაკეთო, სად გავიქცე ძმაო? ერთი უპატრონო ბიჭი ვარ, რა ხო ხდები? და ჩემი თავის პატრონი ვარ, მე და ჩემი ოჯახი რა. ერთი ინვალიდი მამა მყავს, ერთი მშრომელი წესიერი დედა მყავს, ხო ხდები? და ჩემთვის ცხოვრობ წნარად, რავი, რა ხან ნარკომანობა დამარცხა, წამო, წამიყვანო თმიზღერი და შემამოწმოთ, ერთ ცხოვრებაზე შემამოწმოთ უნდა. მე სად გავიქცე ძმაო? რა გავაკეთო? აი მითხარ, დუ ნაციონალურ მოძრაობა, ხო მე ხო ეგრევე დამხრიტავენ და მომკლავენ. ის ვიღაცეები თუნდაც იმ ქართულ ოცნებაში მაგას რატო არ აფიქრობენ რომ ეს ბიჭი თუნდაც იმ 2012 წელში ხო წარმოიდგინე ვინც მართლა ხო ხდები ოცნების გვერდზე გათ ოჯახები გადადეს ჩემი ძმა კაცები მანქანის საბარგული დადიოდნენ გია 2012 წელში რომ შვილები ენახათ წარმოიდგინე დასახურეთად მკვლელობით ემუქრებოდნენ და ის ადამიანები ხლა ვინც მკვლელობით ემუქრებოდნენ ხო თანამდებობებზე არიან როგორია რომ არ გეწყინოს? მე იმას კი არ ვიძახი, კაცო. ნაციონალურ მოძრაობაში არიან სიტყვაზე კარგი ადამიანები, ელოშიც არიან. ყველა ცუდი არ არის, ძალიან პატარა ერი ვართ. განაი მაინც და მეც ერთმანეთს დავჭამოთ, მაგრამ ვინც იცი რომ მართლა სატანაა და მწამებელია, ხო? იმასთან რა ურთიერთობა უნდა გქონდეს რა. მე პროს ნერვები რაზე მე აი შენ ეხა იცი რა არის შენ ამ შეკფუთეს ისე როგორც ძველი ბიჭი, როგორც ნარკომანი როგორც ის და აი ესე მიაწოდეს ხალხს. კი, წარმოიდგინე. ეს მის და ეხა ჩეულებლები ქართლელი კაცი ხარ, გულიანი კაცი ხარ, ალალი კაცი ხარ, ეხა. თან ეხა მეტი უნდა და ციხეში ვიყავი. ციხეში. ალალი კაცი ხარ, რაც გიყურებ ეხა, ბევრი ხარ წკნილი მე ლოცები მიჭირავს ხეში, ზურმულობს. ბევრს ვიცნობ გორში და მაგიტო გეუნები ეხა. უბრალოდ აქცენტი გაქვს ეგეთი გესმის და ზუსტად აი რაც გიპოვეს და იქ შეკუდეს და ეს მიაწოდეს ხალხს და ამიტომ ეხა. არა, მე რა არის, იცი რომ მე ამ შემთხვევაში იმათა საქმე არა მაგ. ისინი ესეთები არიან და რა თქმა უნდა, ოცნებას რატო ეშინია ამისი? აი ამისი რატო ეშინია? ვისი გეშინავე კაცის ყლელები, ხალხი რო აწამეს, აი გააუბედურეს ოჯახები. მამუკა ხაზარაძე ოპოზიციაში იქნება, ღამის 2 საათზე რო ბანკს აღებდა და სახს არტმევდა ხალხს. რა უნდა იმას ოპოზიციაში წარმოიდგინე რა. მე არ ვიძახი რო აი იდეალურია ოცნება და აი და ის ერთი ყველამ რაც 1000-ზე უნდა ვიყვეთ. დიდი მადლობა მართლა უნდა გადაუხადოთ, ეხლა ამას ხანდახან გამოიყენებენ. ბატონ ბიზნესს მადლობა უნდა გადაუხადოთ პირველ რიგში, იმიტომ რომ მოგვაშორა სატანა, ჭირი.
იმიტომაც იმეორებს ხო სასამართლო პროცესზე. 300 თავი დავანებოთ იმ კაცის კეთილს აკეთებს. ჯერ მარტო მაგიტო უნდა უთხრათ მადლობა. რისი გვეშინია ვერ ვიგებ. ნიკა გვარამის და ინგა გრიგოლეს ხო მარტო პინაკაცი ვარ. გამოვიდნენ რაც უნდა დამაბრაც არმეშინია და რატომ არმეშინეცი? მე ვარ ღმერთთან მართალი. მე მიყვარს ჩემი ოჯახი, ჩემი ქართველი ხალხი მიყვარს. Просто ай 18-19 წლის ბიჭები არ ამწყინს და რატო არ ამწყინს იცი 18-19 წლის ბიჭები 10 წლის იყვნენ 10 წლისები 8 წლისები და იმ ბავშვებს არ ახსოვთ გია რა ხდებოდა საქართველოსში გაიგე მარტო აი ეს მონაყოლი იციან და რაცა მე ჩემი თვალით ამაკ ნანახი რას უკეთებნე ხალხს ეხა მე ციხეში ვიყავი რა და დაჭერილი წარმოიდგინეთ ესეთი კანონი არის რაღაცა შემოღებული ოჯახურიო რა წარმე ნახევარი ციხე არის სავსე ამ ოჯახურით ეს კანონი უნდა დარეგულირდეს არ დავიწყებ იმას მე მართალ მართალი ვიყავი თქვენი ვიყავი მაგას ეხა რანაირი მნიშვნელობა აქვს კონფლიქტი რომ მოგივიდეს წარმოიდგინე ჯვარი ცერიათ მეუღლესთან რა და იმან აი წარმოიდგინე ძალითაც რო არ უნდოდეს იმ მეუღლეს ხო ხდები რომ უბრალოდ მილიციას უთხრას რომ თმა მომკაჩაო აი მეტი არაფერი თმა მომკაჩაო გიჭერენ ციხეში მიყეხარ გია ეს არის დასარეგულირებელი ეს კანონი აუცილებლად იმიტომ რომ ოჯახები ინგრევა მე ხვდები მე ისო სიტყვაზე ციხიდან გამოვა იმცოს აღარ შეურიგდება სულა ხო ხვდები აღარ უნდა რა რომ სადამოყო თავი რო ხვდება მე აი არც დავიწყებ სადმე მართალი ვიყავ თქვენ ვიყავ მე ვარ ერთი ღვთისმოშიშე წესიერი ადამიანი ვარ რა ვიმე მთელი ჩემი ცხოვრება მე მიყვარს ჩემი მეგობრები მიყვარს ჩემი ძმაკაცები მიყვარს და რა ვიმე ყველაფერს ვაკეთებ იმის გამო რომ ხო ხვდები ჩემი შვილის რომ კარგი მომავალი ჰქონდეს ხო ხვდები და აი ვიღაცამ არ უთხრას მე რომ აი მამაშენი ცუდი ადამიანი იყო ესენი გამოდიან და იმდენამეს მაბრალებენ მე რა ვიმე ან მეშინე ხომ ბავშვო ან ტელევიზორი არ ჩართოს თან ეხა ხო ის დღევანდელი ბავშვები ზოგ TikTok-ი აქვს ზოგ ის არა და რო უყურებენ მე თქვი სადმე არა მოხტე და ჩემი შვილი არ ანერვიულონ ხო ხვდები რა რა მართლა დავიღალეთ რა მოდი ხა რა ვთქვა იცი ხა კი ამას ვლაპარაკობთ და თქვენ აი მართლა თქვენ ძალიან მადლობელი ვარო თქვენ არი ადამიანები რო არსებობენ რო ეს სააშკარაოზე რო გამოგვაქვს ეს საზიზღარი ტელევიზიები და ეს საზიზღარი ხალხი გამოსავალი რა არის ხო აი მან მანდამდე უნდა მივიდეთ რომ გამოსავალს რაში ვხედავთ გია ანუ გამოსავალი რა არის ხა ჩემი აზრი მე ჩემი აზრი თქვენ თქვენი აზრი აბა რა არის გამოსავალი ჩემი აზრი აი ჩემი აზრი თადი გამოსავალი როგორი რაღაცა უყურე მე რო თქვენ რაღაცა დაგაბრალოთ ეხლა ხო შეიძლება მე დამიჭირო რო არ შეიძლება რა თქვენი მე სიტყვას დაგაბრალოთ მაგრამ ისინი რო გავგვაბრალებ იმათთვის ყველაფერი მოსულათ ხო ხვალე რო გამოვიდნენ რო თქვა რომ მე მგონი აი გუშინ სიტყვაზე რა აი მე მგონი ფარნა მახუხაშვილმა გუშინ ვიღაცა კაცი მოკლა აქვს მაგის უფლება იზახიან რა ხო როგორია ხა მთელი ხალხი უკრავს და მე მგონი ვიღაცა კაცი მოკლა მე ვინც მიცნობს იცი რა არავის მომკვლელი არა ვარ მოხდები მაგრამ ჩემი ოჯახი ხო ცოდოა რა ხო სტრესგანი ბატონო კი უნდა შემოვიდეს ესეთი რაღაცა შემოგია რომ უნა აი პარლამენტში ხა ძალიან ბევრი კარგი ადამიანები არიან მე ხლა აი ვიქტორი ისე მიყვარს მე დღეს სახლი რომ მაქვს სახლი აი სანიკიძე ისე გვერდში დამიდგა მაგას შემოვევლე მე აი სულ უცხო იყო ჩემთვის მაგრამ ისეთი ხელი გამიმართა რომ აი უსაყვარლესი კაცი რა ძალიან ბევრი მაგარი პარლამენტარები არიან კაი გუნდია ოცნება ცუდი გუნდი არ არის და აი სადაც ვიძახით აი ეს შიში უნდა ბარიერი უნდა გადალახოს ეხლა რომ მე უკვე საქმის კეთებაში ცხელი ეშლება დგია ხვდები მე რომ გამოდიან ეხლა სიტყვაზე ეხლა აი მე ბიზი პური გაძვირდა ბიზნეს ბრალიაო ის გაზდები და გავიგეთ. არა, მაგაში მართალი ხარ, ეგენი ცხოვრობენ მაგათი დღისტეს რიგი და მაგ დღისტეს რიგი ცხოვრებას თავი უნდა დაანებონ და მართლა საქმე უნდა აკეთონ. და რამინ საზოგადოებას და ხალხსაც მინდა თქო უთხრა ხარ, რა ვიცი, თუ ესე იგი ჩანს რა კაცი პირდაპირ რა ადამიანია, ხო? როგორი ადამიანია? ესეთი ადამიანი წავა ბოლო-ბოლო ომში და შეაკლავს თავს, თორე ისინი ხიძე გაიქცევიან რა. ეგ არის რა. მეტი აი შიდა ქართლელი კაცია ჩემ გორსმენას თვალები რომელიც აი ესეთია როგორიც არის და აი ამით აი როგორიც არის თავისი სიმართლით არ უყვართ რა შავი მასწია ძველი ბიჭო რაღაცა არ უყვართ მაგათვის რა ხო გამოსავალი არის ესეთი რაღაცა ჩემოგია რა რო კანონია გამოსავალი უყურე უნდა შემოვიდეს სერიოზული ჯარიმა უნდა იყოს მაგაზე რა ძალიან დიდი ჯარიმა უნდა იყოს ეს უნდა დარეგულდეს კანონით რა თქმა უნდა რა მე თუ სიტყვაზე ნაციონალს აი ნაციონალებს ვაკეთებ პირობი და ბატონო შენ უჩივლე თუ არა ბებიის უყურე ვაპირებდი რა მაგრამ აი ხოხდები უყურე არ დამცალდა თორე ღირსები იყვნენ და უყურე უნდა დაჯარიმდნენ ძალიან დიდი თანხით რომ მეორეთი აღარ გამეორონ მე თუ იმა დავაბრალებ რამეს აი ხა ხოზი ვარ მე რომ რამე დავაბრალო ხო მეც დამაჯარიმო კაცო მარტო იმ ხოხდები აი ყველა ძალიან დიდი სილის სამებაზე უნდა იყოს სერიოზული და დაჯა უნდა იყოს რა. ერთი ერთი კიდე რას ვიტყვი უყურე ვიღაცისთვის ქართული ოცნება ხო ჩემოგია არის მარტო პარტია რა და ხმას იმიტვაძლევს ქართულ ოცნებას რომ სიტყვაზე ხელფასიან სამსახური ჰქონდეს. ჩემთვის ქართული ოცნება არის ოჯახი. მე ქართული ოცნება არის ოჯახია. იქ ოჯახი შეიძლება ვიღაცამ გაწყენინოს ის და მე აი თან როგორ ვარ ხოლმე მე აი რატო უყარ ვარ ხოლმე კიდე იმ პარტიაში აი
პირში ვეუბნები, რასაც ცუდი რაც არის, მე პირში ვეუბნები რა. უბრალოდ ერთმანეთის სიყვარული უნდა გქონდეს რა. მართლა აი წარმო, იმიტომ რომ ეხლა კიდე ამდენ ნაციონალები ერთმანეთს გააქვთ. გვერდში მხარში უდგანა გია. შენ რომ რაღაცა დაგჭირდეს ხო? მე ხო უნდა გკითხო გია რომ აი რა გჭირს, რა საჭამს ძმაო, ხო უნდა შეგეკითხო ეხლა. ჩემი მდგომარეობა ყველა მყარს ეხლა მაგ ნოლილარი მაგ შემოსავალი და აი ყველა აი ხო ხდები ძალიან ძალიან ცუდ დღეში ვარ, ძალიან ცუდ დღეში და რახან ეხა ესე ცუდ დღეში ვარ გამოვიდ და უცნებავლანს ხო? არა ძმაო, ეს არის ჩემი ოჯახია. უბრალოდ მეტჯერ შევეკითხოთ რახან ოჯახში ვართ, აი თუ ვინმეს გულამდე მიგაქვთ რა, აი ადამიანების აზრი. იმ 2012-დან მოყოლებული, ვინც გვერდზე ედგა ამ პარტიას და მოიშორა მართლა ეს ჯადო სააკაშვილი გადააყენა. ეგეთ ხარ ყურადღება მივაქციო ძმაო. ისაუ ეკითხოთ როგორ ახარ, რომ შეიძლება შენ დირექტორად ვერ წაგიყვანო სადმე და ვერ გამუშაო, იმიტომ რომ შეიძლება არც განათლება ხომ ის მაგდები ისა. არაფერი, მაგრამ შეგეკითხები, ჩემოგია როგორ ახარ, შენ შემოგველი, შენ გვერდი ვარ. მე არაკანონიერი ამ ქვეყანაზე არაფერი არ ამჭirdება რა. რო გამოდიან და მილიონ რაღაცას უაბრალებენ, ხან კახი კალაძეს აბრალებენ, ხან არაკანონიერს ეს თავრობა არაფერს არ აკეთებს. რამდენი ხანი ის არ მოგისმენია, ჩემოგია რომ ვიღაცას წამალი ჩაუდესო. ხო აღარ მოგისმენია, ხალხს დაავიწყდა. 20-25 წელს რო აძლევდნენ ციხეებს, ამლებით რო უმასაშვებოდნენ, ჯიბეებს უსევდნენ, ახალგაზრდა ბიჭებს ოჯახებს რო ღუპავდნენ. ხო და ეხლა იცი რა არის? მოდი ვთქვათ, სიტყვაზე, აი ხო ეხლა რამდენი წლის ხარ? მე ეხლა 50 წლის. 50 წლის. აი თუ საიდუმლო არ არის რა შეგემთხვა, რატო იჯექი? მითხარი, აბა მოხე. ეხლა ციხეში? ხო. მეუღლესთან მომივიდა კონფლიქტი და ხო და მე ჩემი მეუღლე წავედით, უნდა გველაპარაკა რა, ველაპარაკო წავედით და ვაფშე საერთოდ არავინ არ იცოდა რა ხდებოდა და დედამისმა გამოიძახა პატრული. დედამისი საერთოდ სახლში არ იყო. ხო. პატრული მოვიდა. ხო და მე აუ რანაირად გაიგო დედამისმა? დედამის დაურეკრო თქვენთან ლაპარაკი მინდა თქო რა. ხო. და პატრული მოვიდა. ამ ჩემ მეუღლეს დააწერინეს რომ ხელი ესე პუჩებშიო ხელი შემომარტყაო. პუჩებში ხელი შემომარტყაო და სო მორჩი და მიჩის. აჰა და ცხოვრებაში მე რას უძახიცი? ვინც ქალს ხელს დაადებს, ძმა. 1-დან 3 წლამდე და 0-დან 1 წლამდე კი არა. აბა რატო დაწერა? 20 წელი იყოს ციხე. რატო დაწერა? უყურ ეხლა რა მოხდა რა? იმიტომ დავწერეო. რაღაცა კონფლიქტი მოგვივიდა ეხლა შემიძაი რომ შემეშინდაო. რომ აი მაგალითად ხვალეო ხვდები თუ არაფერი ცუდი არ ჩაეკეთებინო. ანუ არ ჩადენილი დანაშაული ხო ხვდები რა. ეხლა მე აი მაგაზე საერთოდ არ მინდა ხოლმე ამ ტყუანი ვარ მართალი ვარ. ეგ მე თვითონ ვიცი და ღმერთმა იცის და ხო ხვდები რა. ვინც ღეში არ ამჯდარა და რა ვინ ხო ხდება? არა, შიგნით აი ეგ რო იძახი რომ აი ამ კანონი ძალიან ბევრი ადამიანი იხდის სავსია, სავსე გია ციხე და ეს უნდა დარეგულირდეს გია. ეს კანონი დარეგულირდეს დღევანდელი დღესა ხო? არა, მე ვიცი ეგეთი რაღაცა რომ აი პოლიცია ყავ, რა სასამართლო არ არისო ეს. ამ დეგენერატებმა წარმოიდგინე საქართველოს 2012 წლამდე ჩემოგია გამამართლებელი განაჩენი 0.3% იყო. წარმოგიდგენიათ, ეს რა არის ციცი ხალხო, აი 0.3% ანუ გამამართლებელი განაჩენი მოსამართლეს არ გამოგქონდა. ეხა ვიღაცა იტყვის აი მურუსიძე სასამართლო ისაა, არა ძმაო. დღევანდელი სასამართლო, დღევანდელი პოლიცია, ხალხო, შენ ხო იცი კარგად ძმაო, დღევანდელი პოლიცია რო აი ციხეში ცხოვიყავი ეხლა, ხო, აი დედას გეფიცები ძმაო, აი პირიქით ყველანაირად ხარში გიდგას, ხო ხდების თანამშრომლები და ისინი რო პატივს ქცემენ და ეს იგი ოჯახური კონფლიქტების ამბავი ძალიან ბევრია. სუსავსი, ეხლა უყურე, მე კამერაში 6 კაცი ვიყავით. ხო. სამი ოჯახურზე ვიყავით. გვერდზე კამერაში 6 კაცი იყო, იგაც სამი ოჯახურზე იყო, გვერდზე სულ ნახევარი. და აი რა შემთხვევებზეზეა? აი უყურე, ეხლა მაგალითად, აი წარმოიდგინე რა, ეს ბიჭი ეხლა მე იქ რო არის, კაროჩე, სახელი და გვარს არ ვიტყვი რა. ის მეუღლეს უიქ არის, კაცო, პაემანზე, იმაზე სულიქ არის რა, მეუღლე იძახის რომ გამოუშვითო რა, ჩემი ქმარი გამოუშვითო, მაგრამ რა ხდება ის იგი უყურე ძალიან ბევრი ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა საქართველოსში, ჩემოგია რომ მართლა რო ხო ხდებით ზოგმა ცოლი გალახა, ზოგმა ისროლა, ზოგმა მოკლა, გაიგე და აი რო დარეგულირდეს, უფრო დამძიმდეს, თანახმა ვარ მე რომ ქალს ვინც ხელს დაადებს, ქალს უნ კაცეს და დაისაჯოს გია, ყველა და 10 წელი იყოს თუ გინდა ციხე რა, ხო ხდები, მაგრამ შენ მარტო მაგრამ ყველა უბრალოდ დუშჯია ხო, აი როგორც ზუსტად მანდამდე მივიდით რა, აი გვარამია რო გამოდის რაღაცას რო გაბრალებს, ხდები და მაგის გამო რო შენ დაგიჭირო რა, ხდები, აი მოწმეც არ აყავს და ხო ხდები, მაგრამ მე ვიცი რომ დარეგულირდება, მე ვიცი რომ ბევრი რაღაცა შეიცვლება. მე რისი იმედი მაქვს, იცი, ჩემოგია. აი ამშიშს რო დავძლევთ, ხო? საქართველოსში უფრო მაგარი რაღაცები გაკეთდება რა. არ ესენი ყველაფერს აფუჭებენ, არაფერს არ აცლიან, აი ხო ხდები და მე უკვე ხელი ეშლება და ქართულო ცნებასაც ბევრი რაღაც სასიკეთოდ ხო ხდები რაღაცების გაკეთებაში. დარწმუნებული ვარ ძმაო, ეს ბარიერი გადაილახება მაგათი. ეს ამ ცილის წამებაზე აუცილებლად უნდა შემოვიდეს მართლა ეგეთი კანონი რო იჯებოდეს, ჩემოგია და
მე ვიცი რომ საქართველოში გახდება აი ყველაფერი გახდება იდეალურად რა არ არის ჯერჯერობით იდეალურად მაგრამ ხალხის გაჭირება ასე თუ ისე ამთავრობას მაო მიაგ გულამდე მიაგ მაო ვიცით რომ ბევს უჭირს ვიცით მიშა სააკაშვილის რვაჯერ ოხსნე და შადრევანს ხო ამადე რეკლამაც არ უარგად გაიგე ზა 5ჯერ მეტი გზა არის დაგებული წარმოიდგინე რა 2012 წლამდე რაც დაიგო იმაზე 5ჯერ მეტი გზა დააგო კაროჩე ეი ყველაფერი გასაგებია უბრალოდ მე ისი თქვა მინდა რა ეხა შენ რაც არ მოგწონს დღეს აი დღეს რაც არ მოგწონს ხო? გინდა აი ეს კანონი, გინდა ის კანონი, გინდა აი ეს შიში რომელიც გამეფებულია და ვერ გამოდიან ნაციონალური მოძრაობის დისტესრიგიდან. ვისი ბრალია? მოდი მე გეტყვი ვისი ბრალია სიმართლე. ვისი ბრალია? აი უყურე ვისი ბრალია. ვისი ბრალია? ვისი და რისი? აი მე გეტყვი ახლა რა ხდება ნუ. ერთი აი რაზეც ვბრაზდები რა ქართულ ოცნებაზე აი რაზეც ვბრაზდები კი აი ხო აი ჩემი ოჯახია მეთქი ვიძახი ქართულ ოცნება და ამარა არაო არის რომ აი რახან მე ქართულოსნების ხარდამჭერი მე რა ცუცაც ვიტყვი რასაც აკეთებ კარგს კოჰაბიტაციამ გია მიიყვანა ყველაფერი ამ ზომამდე მე კოჰაბიტაციას იმას გეუძახე ისინი როგორც იქცეოდნენ რომ ხალხს ოხოცავდნენ და სცემდნენ რომ იგივე უნდა იყოს კოჰაბიტაციამ კიდე არა იცი რა კოჰაბიტაციამ თავი და იცი რა მიიყვანა ყველაფერი აი ამ ზომამდე აი ამ შიშმა ზუსტად მაგაზე მახლაპარაკ აი ამ შიშმა მიიყვანა რა უყურე იმის გამო რომ შენ მე არ გამლანძღო ხო ხდები რა მე შენ იმის გამო რომ არ გამოხვიდე ნაციონალირო ხარ რა შენა და აა და რომ ლანძღავ და წარმოგიდგენია ეგეთ რაღაცებს აკეთებ რა რომ რო არ გამლანძღო მე რო შენ სამსახური დაგაწყები აი წარმოგიდგენია მე ხო ვარ აი ქართლოსნების იმენა გულანთებული ხარდაჭა ქართლოსნების გამო აი მართლა ომში შევარდები ძმაო იმიტომ რომ მართლა მაგარი პარტიაა ძმაო და ჯიგრე ჯიგარი ხალხია მაგრამ ბევრი ისეთი უარგისია 2012 წლამდე რომ მე ხა წარმოვიდგინე რაზე მეშლება ნერვები რა იმ დროს რა იყო სამსახურებში ლიფტით ნუ დადიან ძმაო კიბეები თიანო რა იცი რატო ლიფტითო დადიან ბევრ ადამიანებს ვერ ახედავენ და კიბეებით რო ჩამოვლენ იმ სამსახურში იმ ადამიანებს შეხვდებიან იქა რომ გუშინ რომ მე ვინც მაგინებდნენ შენ ვინც გაგინებდნენ იქ რომ მუშაობენ განა იმას ვიძახი რომ არ უნდა მუშაობდნენ კაცო ყოველას ოჯახები ნაციონალებს უნდა მუშაობდნენ და ლელოზე ყოველაზე რა ყოველას უნდა გქონდეს შემოსავალი მაგრამ შენა მე ძმა ის რომ მოკლით მემუქრებოდა ნუ მინიშნავ დირექტორად რა ხემძღანელად ნუ მინიშნავ ეგეთ ადამიანებს ძმაო არ შეიძლება როგორია შენა მე რომ მოკლით მემუქრებოდი რატო უნდა იყო ჩემი ხემძღანელი ხო მე კი არ ვიძახე რომ გინდა თორა მე უნდა ვიყო ხემძღანელი შეიძლება მე არც მაგდენი განათლება მაქვს არ ვიცი ხარ რატო უნდა დამნიშნო სადმე ხემძღანელად ხო მაგრამ იმას ნუ მინიშნავ კაცის მკვლელს ნუ მინიშნავ ძმაო ეგრე არ შეიძლება და კიდე ძმა ერთ ვიტყვი რა ღმერთო აი ყველა კარგად იყოს მართლა და ყველა ქართველი ჯამრთელად და ბედნიერად იყოს მიუხედავად იმისა რომელი პარტიას უჭერს ხარს ერთი თხოვნა მექნება თუ გვისმენენ და ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვისმენს ახლა რა 2012 წლამდე და თუნდაც ახლა 2022 წელია ხო თავანდ გუნში ვინც მართლა აი ოჯახები გადადეს სახელი და გვარების არ მინდა რა ჩამოთვლა რა თუნდაც მე შიდა ქართლის პრობლემები ვიცი ხარ ხდება ბათუმში რა ხდება მაგრამ თითქმის ერთი და იგივე ის იქნება ჩემოგია ყველგან პრობლემები ყურადღება მიაქციონ იმ ხალხს ძმაო თორე საქართველოს ნებას პლაკატის გაკვრა არ უნდა შეირდებოდეს მაგ ეგრე უნდა იგებდეს არჩევანს პლაკატი არ უნდა გააკრას რატო უნდა იგებდეს ის ოპოზიცია არა ყავდა მაგიტო შეიძლება კაი ოპოზიცია რო ყავდეს შეიძლება ხო ხდები გაუჭirdეს რაღაცა ნახევარი ნახევარი მაგრამ ეხლა ოპოზიცია არა ყავდა როგორ უნდა უჭirdეს ნაციონალებს რო არჩევნების მოგება გაგიჭirdეს სირცხვილია ძმაო არც გვიჭirdს ბაზარი არ არა უგებთ კი არა მაგრა უგებთ მაგრამ ეხლებს ვერ უნდა იღებდნენ და რატო იღებენ იცი ხმას ხალხი განაწყენებულია გია მე შენ არჩევნებზე ვაფშე არ მიხვალ, არც უცნებას არ მისცემ ხმას, არც ნაციონალებს და არავის არ მისცემ. რატო გაანაწყენეს? გაანაწყენეს და არ შეიძლება ეგ. და მაღაშია საქმე. თუ ვართ ერთი ოჯახი, მოდი აი დღეიდან, ყალიდან მოიტა ძმაო, შეიძლება მე შენ რაღაცა შეიძლება გეხმარო, მაგრამ შეშას დაგიჩეხავ წამოვარ, რა ვიმე, მოგე რაღაცით მოგეხმარები, ხო ხდები? არა, აი ზუსტად არა, ზუსტად არა, ვერავის გვერდზე ვერ დაუდგებით, თუ არ ვიგრძენით ჩვენ საზოგადოებამ ყველა, რომ ეს გვიცავენ. აი, მართალი უყურე. ავრობა იქნება თუ რაც გინდა და არ ვქვი, ხელისუფლება იქნება თუ სახელმწიფო იქნება თუ რაღაცა გვიცავს. გვიცავს იქიდან რომ შენ კარო დასაცემებისგან ბებია ჟურნალისტებისგანაც, მაგრამ ესენი ის გოგოხიაო თუ ისროა, ვაიმე თუ ვაიმე, ვაიმე, ცხოვრებაში აი არასდროს არ არ ეგ ბიჭო შიმშვილ კვდარ ოჯახში რომ მივიდა, ხო გახსოვს? ო იმის мама რო გამოსულიყო და გაეხრიტა შუბლი ახლა იმისთვის რა წარმოგიდგენია შვილი მოუკდა კაცსა და იქა მივიდა ოჯახს დასინოდა ბიჭო
ხო არ გაგიჟდნენ მართლა ძმაო, იმის გამო რომ რეიტინგი აიწიო ძმა, მე შენ რო ეგრე როგორ უნდა მოგექცე? ქართველები არა ვართ, ერთენაზე ხო ლაპარაკობ ძმაო. მე რა რო დღეს შენაღარ თავრობაში სიტყვას და მე ოპოზიციაში ვარ. ეგრე როგორ უნდა გეზიზღებოდეს ქართველი ძმაო? ვინ არიან მართლა რუსეთში და ამ პარტიის თავმჯდომარე ყავდათ გრიგოლო ვაშაძე, რომელიც გაიაკ დამთავრებული წარმოგიდგენია და რუსეთუმეს ეძახიან ქართულ ოცნებას, ბრო. ვი რუსეთუმე ქართული ოცნება წარმოიდგინებ? აი ეგეთებაზე გაგიგია კაცო. თვითონ არიან რუსეთის აგენტები, ჯაშუშები, სულყველან. ქართულ ოცნებაო პრო რუსულიო და ესე წარმოგიდგენია ძმაო, აი. საგიჟეთია რა მართლა გეუბნები და მინდა რომ აი როგორ თქვენ აკეთებთ ხო, ბევრმა ილაპარაკოს რა გამოვიდნენ და თქვან ძმაო რომ ვინ არის პრო მართლა აი საბუთები შეგვიძლია. თვითონ გორში რა ხდება, აბა მითხარი. აი გორში თვითონ ნაციონალებს ბევრი ხარდამჭერი ყავს. ეხლა ერთი ყავდათ ვასილისა და თელი პარტიის ბიუჯეტი წაუგია რა ვიცი და ტოტალიტარს თამაშობდა და გააგდეს. ვასილისა? ხო, ჯაბახიძე გოგორო იყო. ვასილისა. მე ვეზიზღებოდი. საწავია. რა ვინ რა უშის. ხო და ეხლა უყურე რა გია გიხრა რა. ნო. ნო. ბიუჯეტი წაიღო და მოტყდა? მოტყდა რა, ყველა ფერი წააგო კაროჩ და გაუშვეს. და ეხა არავინ აღარ აყავთ, აი 1-2 წელი დაეხეტებიან აქეთ იგითკენ. მე როგორ დახედო კაროჩ, ფული მაგათა აქვს ძმაო. წამო ქართულის ოცნების ხარდამჭერები ნახე ძმა, აი სულ ხო ხდები და გაჭირებული ოჯახები და ისინი. ნაციონალები ძმა, წამო ბრატ, ლუბოი რესტორანი გინდა, სავანტყოფოები გინდა, სულ ეგენი არიან ძმა, ყველაფრის ხემძღანელები ძმა. ერთ-ერთ სამანტყოფოში რამის мама მომიკლეს ძმა. ავარიაში მოყვა мама ჩემი და ამ ნაციონალების იმაში და შიგნიდან ეცვა რომ გაიხადა мама ჩემი პირველი ჯგუფის ნაციონალი და შიგნიდან ეცვა ქართული ოცნების მაიკა რა, ბიუჯი მაიკები რო არის 51 რა და мама ჩემ და არაფერი ჭირსო რა და მე კიდე კაი ეხო გავუკეთეთ და 6 ნეკნი ქონდა გატეხილი და გულისფიცარი გაბზარული და გადავიყვანეთ მე იმაში რა ქვია რეანიმაციაში. სადაო ვინც ემაგას? ავარიაში მოყვა. ო ავარიაში მოყვა. და აი რახან კაროჩე ეს ეცვა ქართულ ოცნების მაიკა შიგნიდან და წარმოიდგინე ხერს არ ადებდნენ ბიჭო ეს რაღაცა გაგიგირაცო. ჩვენ მარა ეხლა დამაინტერესებს. ვინ არ ადებს ექიმები? ექიმები და აი დირექტორი ვინც არის არ მინდა რა თქმა ნაციონალია კაროჩი რა მაგისი არის ეგ სამანტყოფო. ხო და აი მე განაცემა რომ მორჩება კარგა გეტყვი ხლა არ მინდა ისე ხო? იო, ეგეც რაღაც არ გამიგია ძმაო, აი როგორ უნდა გეზიზღებოდეს ქართველი ერი, წარმოიდგინე, როგორ უნდა გეზიზღებოდეს, რომ თუ ოცნების ხარდაჭერია, შეგიძლია რომ სიკვდილამდე მიიყვანო, სუიციდის მცდელობამდე მიიყვანო. მე იცი რა დღეში ვიყავი გია ახლა, ყველაფერს ხო ვერ მოყვები. ის აი ცნემლები მომდიოდა სიმწრისგან, ახალგაზრდა ბიჭი ვარ და მე ეხა ხო ხდები ვიღაცამ რატო უნდა იფიქროს ჩემზე რომ არის ნარკომანი ვარ და ისა ვარ? რაში მჭირდება მე ეგეთი მომავალი ჩემ შვილმა? რატო უნდა მოისმინოს ეგეთი რაღაცები? ერთი გოგო მყავს, ერთი გოგო. შენა და ბები, ბებიის გაზრდილი ხარ, ბებიის გაზრდილი. ბებიო გამზარდა, დედა მოსკოვში ცხოვრობდა. ხო, და რა საიტან მოიგონეს ეს რომ შენ დაარბია მაგათი ოფისი და რა? აი უყურე საიდან გორში, ანუ ეხა ვიღაცა შეიძლება ეწყინოს, მაგრამ ერთი ხმის ამომღები ვინც არის რა, და არეშინია ვარ მე. ხო. ხდები და ვერ მიტანენ რა. აი ეხლა არ ვიცი ამ გადაცემის მე რა ვიმ შეიძლება რეები კრან არ ვიცი. შეიძლება ინგა გიგოლია ჩემი სურათით მაიკა ჩაიცვას და რა რა. და ჩაიცვას. თან აი მე რა მინდა თქვა უყურე 2003 წლიდან რა გია. მაგალი კაცო. 2003 წლიდან რა ჩვეულებს საბუთებით არის რამდენი სტრატეგიული ობიექტი მიყიდა რუსეთის ნაციონალურ მოძრაობამ. ხო. საბუთებით არის რა, კაროჩი, გაზიარებული მაქვს Facebook-ს. ხო. ყველაფერი რუსეთს მიყიდა, ვიცი? ყველაფერი, კაროჩი. და ამ თავრომ რატო არის, მოდი აი რომელიმე ნაცი მე რა მინდა იცი. ესე მე და ჩვენ თქვენ ვილაპარაკოთ, ეგრე კი არა. სადმე დამსვან ნაციონალებთან დამსვან ძმა, მალაპარაკონ რა, რო აი ის ენა გადავაყლაპო ყველას, ნო. ნაციონალმა როგორ უნდა მითხრას მე ხმა, როგორ უნდა მოიღოს ბიჭო რამეში? დედა მომიტოს განა იმიტომ რომ ხა რაღაცა უყურებს ეს არ პირშიფერება არ მიყვარს არავისი და არც აი არავის არ მოიფერებს პირში. ეგ ჩვენ გვინდა მაგრამ არ მოდიან. მე აი შემოვევლი მე ირაკლი ღარიბაშვილი შემოვევლი. მაგარი კაცია, მაგარი ოჯახია. დიტო არის კიდე სამხარაზე ერთი უმაგრესი კაცი, მაგას ვენაცვალე იმენ აი ჯიგარი რა ხო ხდები. ჯიგრიანი კაცია, გულიანი კაცი. მე რა მინდა ისე ძა? არ უყარდ მაგათ ჯიგრიანი და გულიანი კაცები. აი ეხლა აი მოდი, აი ვიღაცა რო არის ოცნებაზე გაბრაზებული რა. მე ეხლა აი დავაკეთე. ნოლილარი მაგ ხელფასი. ყველაფერი ბანკში მაგ. წარმოიდგინე. ჩადებული. არანაირი შემოსავალი არა მაგ. სიგარეტს მართლა ჩემი მეგობრები მყიდულობენ რა.
და რა ხან ახლა ამ დღეში ვარ, მე გამოვიდი და რა გავაკეთო? ბიძინა გავლანძღო თუ ირაკლი ყარიბაშვილი გავლანძღო? აი, შტერ ეს არის ზიშტერე. რა ხან იცი რა არის? მე სუმაგას ვიძახი რომ მე მამაჩემს შემხედვარე, ჩემოგია, ცალი მხარია რა მამაჩემს, მაგრამ ეხლაც მუშაობს. ტაქსაობს მამაჩემი რა. ხო ხდებ. ტაქსაობს და იმ ორკაპიქს დღეში ხო ხდებ, მაინც აშოულობს. მე მამაჩემს შემხედვარე, ძმაო, რა თმინდა მე ოცნება? აი ლადო კახიძეს ის მომწონდა ხოლმე საუბარი, რომ ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოსო, ხო იცი რომ იტყოდა ხოლმე რა. ორი ხელი მაქვს, ორი ფეხი მაქვს რა. აინც და მაინც რა, აი პარტიას დიმას კი არ უნდა დაველოდო. წავალ ძმაო, დისტრიბუციაში ვიმუშავებ, მუშათ ვიმუშავებ და საჭმლის ფული სულ ექნება და იმის გამო რომ მე სიტყვაზე დღესა მე ესეთ გაჭირებული ვარ, მე აუცნებას არ გავლანძღავ ძმაო მაგის გამო. იქნებ ჩემი ბრალია. იქნებ მე მივიყვანე ჩემი თავი ხო ამ მდგომარეობამდე რა. აი ყველამ უნდა ეძებოს თავის თავში ხოლმე რა. ხო ხდება პრობლემა. უბრალოდ თხოვნა მაქვს, აი გენაცვალეთ ქართული ოცნება რა. გორელი ბიჭია კიდე ანრი ოხანაშვილი მაგას შემოვლე უკარგესი ადამიანი რა. მე და ანრი ძმა ერთთავად დაზდილები რა, ძალიან საყვარელი ოჯახი და აი წესიერესი კაცი. გეხვეწებით ძმა, ყურადღება მიაქციეთ. მე აი არ მინდა არაფერი არ მინდა მე აი ვაფშე რა. მე არაფერი მინდა იმ ადამიანებს მიაქციეთ ყურადღება, ვინც 24 საათი თქვენ გვერდზე იყო და გაწირეს. აი მართლა აი ოჯახები გაწირეს, წარმოიდგინე რა, რომ აი რაღმე რომ 2012 წელს რომ გია ოცნებას არ მოეგო. დედას გეფიცები, აი შვილს ფიცა ვარ ძმაო, იმ ბიჭებს დახურიტავდნენ ძმაო. შენ ხო იცი რომ გვაგის გამკეთებლები იყვნენ? კი ბატონო, კი. ხო იცი. გეხვეწებით ეგეთ ადამიანებს, ვინც გვერდზე გიდგათ. მე აი შენ რო ხემძღანელი ხარ, ხო? მე და აი ვიღაცა ჩოვლები ბიჭს და უჭირს. შენ გქონდა პრობლემა ნაცების დროს რამე მაგადგან? აი უყურე ნაცების დროს რა ხდება? უყურე მე ხო გეუნებ ეგ ძველი ბიჭის იმიჯი შემიქმნეს მეთქი რა და ნაცების დროს 2012 წელში მე ხა პარტიაში არ დავდიოდი, მაგრამ ერთი მამაო არი რა უსაყვარლესი კაცია და 2012 წელს თელია CSGO-ში ჩვენ მივაცილეთ ხმები, აი არ სუ იმას შე დავგული რა არა. როგორ ვიყავ ისე აი ხლა აი მაშინ მიტყდებოდა ხომ ხა პარტიაში და მინდა მეთქი რა, ხო ხდები რა და გარედან სუ ქართულოს ხმების გვერდზე ვიყავ, მაგრამ ვიდეობი დამდევდა 2012 წელს ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალურ მოძრაობას რომ მოეგო 2012 წელში მე ეხლა ვიქნებოდი გორის სასაფლაოზე ძმაო. უეჭო და დამხრიტავდნენ ძმაო და მე მეტყოდნენ ან დენმა დაარტყაო ან ისე ხო. ხო, მაგრამ აი სანამ 2007 წელი ხო გახსოვ? ხო, ხო გახსოვ, ჩემოგია. შენ თავზეც იმ დღეს უყურებდი რომ დაგაბრალეს ისე კვლელებს ინახავდაო სახში ძმაო. ხო არ შეიძლება ძმაო, აგერ მე ხო თქვი შენ რომ ჩემი ოხუს ისამყავო, შობლები იმყავო. 2007, 8, 9 წელი შენაირმა კაცმა როგორ გამოძვერი? აი როგორ არ დაგიჭირეს? აი წარმოგიდგენია როგორ გამოძვერი? აი ახლა გია რო რა ხდება იცი? მოდი რა ხალხო რა, აი ხო გამოვიარეთ და ვიცით ძმაო რასაც აკეთებდნენ რა. მოდი ნაციონალურ მოძრაობაზე მე აღარ ავდარდოფ. აი მაგაც როგორ უნდა ვიდარდო? აი ვერ აღვიქვა, ვერც ოპოზიცია თუ ვერ აღვიქვა, მაგრამ აი ვინ არის? მიშა რა ხდება? ხომ 10 დღის წინ გამოვედი ციხიდან და აი ეგეთ რა ხდება? სატარი მიშა ყუარიც. სატარი. აწამესო ბიჭო, ტიპი აციეს და ოთახში შეიყვანეს და აწამეს. ნუ კომისიონ ჩამოვაყალიბოთ ეხლა, რომ წამებაზე უკაროთ შეო. ვაიმე, მაგრამ საგიჟეჩი ყუარაო, სადაო არ ძმაო ეს? რები ხდება? ვინ მიშა აწამესო ხალხო? მაინც და მაინც შენი შვილი ხო არ უნდა მოეკლათ ძმაო არა? ვიღაცის შვილი ხო მოკლეს? მე ისე აი ყველა ქართველი დედასომენ ნაცვალე მე და საქართველოს მაგარია, ბიჭო, ქართველებს შემოვევლე ყველა ძმა. ძმა და ყავს? არა, დედის ერთავა. არა, მეუღლეს და კარგად ახარ, ხო? თუ მეუღლესთან, ამბების მერე. ეხლა ცოტა ხანი ის არის, რა ქვია, როგორ არის სიძმე ციხი და როგიშვებენ, შემოგე ჯერ სასამართლოზე დამჩენია და შეიძლება აქციები მომიწყო სასამართლოზე, ჯერ სასამართლოზე უნდა მქონდეს რა, რომ ციკუგანში აბრუნდეს ციხეში. ეგ მაგიდან დაზღვეული არა ვარ, შეიძლება ხვალა ნიკა გვარამე დინგა გრიგოლია. ვაფშე ზუდა იმ ხომ ყველაფერი, მაგრამ არ მეშინია ძმა. არც ციხეში წასვლის და მეშინია. მე ვარ ერთი წესიერი კაცი ვარ. შრომელი კაცი ვარ, ღვთისმოშე კაცი ვარ ძმაო. ტაძრებსაც ვაშენებდი, მონასტერებსაც ვცხოვრობდი ძმა და ყველაფერს გავაკეთებ იმის გამო, რომ ჩემი ეს სახელი რაც იმას მიქნეს გია რა, რომ მაგაში დამეხმარეთ ძმაო, რომ არა ვარ ძმაო ეს ძველი ბიჭი და რა გამიწყალეს საგული ძმაო. ბავში რამ ხელაკი? ბავში 10 წლის ამ. 10 წლის ეკავს. გვერდმა გაგიმარჯოს მოგეთ. აი ძალიან მადლობელი ვარ ეხლა, აი ისე გულზე მომეშვა ეხლა, აი ჩემი სალაპარაკო. რო ვერ ალაპარაკობ ხო ხდები მე სხვა ვერ გიგებს და მართლა აი ხო ხდები და დავიღალე რა, გეხვეწებით რა მეკანონი მიიღეთ? თქვენ ისე კი არ მიგოთ გინდა თუ არა, რომ აი რახან გვარამი არ ამის გვაბრალებს. ჩვენს თუ დავაბრალებთ კაროჩ იმათ რამე, ჩვენს დავისაჯოთ. კაი, აი როგორ საქართველოსი იცხოვრებთ? აი მე გეტყვი, როგორ საქართველოსი ვიცხოვრებ რა. პირველ რიგში აი მე რა მინდა ისე, ჯერ ხომ მშვიდობა მინდა რა, ძალიან მინდა რომ იყოს მშვიდობა რა და თან მით უმეტეს ახლა გორელი როარ ახლა ჩემზე კარგად შეიძლება ხო ხდები ზოგმა არიწოდეს, რასანიშნავს ეს ოკუპაცია და ისა, ჩემოგია, იმიტომ რომ მანდ ეს სოფლებში
თუ ჩემი ახლობლები ესენი ცხოვრობენ ძმაო და ახლა რუსეთი რო ოკუპანტია და ისა გინდა თუ არა თქვი ამ თავრობას რო ეუბნებიან ვა ვიძახი რუსეთი ოკუპანტია მერე და გამოდია რა უნდა ქნა რა უნდა უყო ამ ხელა სახელმწიფოა ხო რუსეთი ხო ერთი ძმაო აი რაც არის რა ლაპარაკით არა ომით ძმაო არა ლაპარაკით შვიდობით იმ რუსეთთანაც უნდა დავალაგოთ ურთიერთობა აგერ დასავლეთი ხარში გვიდგია რა თქმა უნდა ჩვენ დასავლეთისკენ ვართ და უნდა წავიდეთ ხო ხვდები ამერიკისკენ და ეგეთკენ და ერთი რაც არის რომ დავალაგო და ამ ნაციონალებს აღარ იფიქრონ და რა მაგარი სახელმწიფო გახდება ის საქართველოს ძმაო ძალიან მაგარი ბლად უფრო მეტი სამსახურით შეიქმნება მეტი ქარხანაც აშენდება შენ რო ხელს მიშლი მე ჩემი მეზობელი რო ხარ ჩემი მეზობელი შენ ხელს რო მიშლი რო სიტყვაზე მიმატება გავაკეთო აივანზე ხო ხელს რო მიშლი ხო ვერ გავაკეთებ ვერ მივამატებ ხდები და ესენი ყველაფერში ხელს უშლიან იმიტომ დამიჯერე რომ იმიტომ არაკეთდება კიდე ბევრი რაღაცა რა ესენი უნდა საერთოდ გაქნენ ძმაო იყოს კაი ოპოზიცია იყოს ძმაო რატომაც არა გამოვიდნენ და რაც სათქმელი და თუ გინდა ოპოზიციაში წავალ ძმაო აჰა მოიტა რა ეგეთ ოპოზი წავალ და წამო და რა იქ რა მინდა ნაციონალისტა რა მინდა ხო ხდები და უნდა აი ეს მშვიდობა იყოს შემოგია რომ მეტი ქარხანაც აშენდეს მეტი ხალხის დასაქმდეს მეტი დოლარიც გაქრეს იმასაქმნეს გაჩდეს ძმაო სახში ოჯახში ძმა და ყველაფერი იქნება იდეალურად იმაზე აღარ უნდა ვფიქროთ ნაციონალებს მოდი მივხედოთ ერთმანეთს სასულე ვართ და ცოტანი ვართ ძმაო მართლა ვის ძმაო აი რაბედი გველის არავინ ვიცი ღმერთმა ყველა დიდხანს გვაცოცხლოს შეიძლება 200 წელი ვერა მაგრამ შეიძლება 30 წელი და 50 წელი და რამდენი ხანი ცოცხლოს ადამიანმა ვერ გაიგებ მე ისეთი ბავშვობის მეგობრები დავკარგე იმას სულს ვენაცვალე გია და ერთმანეთს გაუფრთხილდეთ ძმაო მოვეფეროთ ზიზღით არ განვიწყოთ პირიქით ისინი ხო ზიზღით არიან ჩვენს მიმართ კი ბატონო არ გაზრდებული რომ გიყურებენ გულიერევად. ხო და არც ეგენი არ გვეზიზღებოდ. მე მეცოდებია ნიკა ვარ ამე რატომ უნდა მეზიზღებოდეს საწოდავე რო შეხედავ, აიგე ხო წებია. კარგი, კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ფართა მოკლედ რა არის? ჩავეხუტოთ და საქართველოს ყველა მე შენ ამოგიდგები გვერდში, შენ მიამომიდეკი გვერდში და ყველაფერი დაალაგდება და კარგად იქნება. სიყვარულით ძმა, სიყვარულით და მოფერებით. თუ სიყვარული გვექნება ერთმანეთსა ქართველებს 3 მილიონი ნახევარი ვართ სულა ძმა. ვაფშე ყველაფერი კარგად იქნება. ვინაცვალე, აი ქართველებს შემოვივლე, მეგრელები შემიყვარდა, შემოგი აი უსაყვარლესი ხალხი არიან ძმაო. ჩემი გორს ვინაცვალე მე და თითოეულ გორელს. აი წარმოგიდგენია ბავშვობის მერე მე. წარმო ერთი 20 წელია, აი 12 წელი წარმო. ჩხუბიც არავისთან არ მომსვლია ძმაო. აი ხო ბიჭებო ჩხუბო. რატო უნდა ვიჩხუბოთ ძმაო? ერთმანეთს ვეფეროთ, ჩავეხუტოთ, ნაციონალებს რომ მოვეფერებით უფრო. აი იმათ კი არა ვინც კაცი მოკლეს რა, აი რო გამოვიდნენ შენ წინააღმდეგო რომ მივიდეთ უთხრათ რომ შენ შემოგევლე რა გინდაო და ისა გაგიჟდება. შენ შემოელოს რო ეტყვი შენ შემოგევლე ვაფშე შეიძლება ჭუიდან გადავიდეს გაიგე და ეგრე უნდა მიუდგეთ მაგათაც გაიგე რა ხო ხდები. კარგი, კარგი, ძალიან დიდი მადლობა, ფარნა, დიდი მადლობა უბრალოდ. აი ეს იყო დღევანდელი გადაცემა და მინდა საზოგადოებას მივმართო და ვთხოვო რომ ყველა ადამიანი გამოხატავს თვალებით რა თქმა უნდა პირველ რიგში და შინაგანი მდგომარეობით ვინ არის და რა არის. მოკლედ შეგრძნებების დონეზე ალბათ იმიტომაც ვართ აქამდე და ამდენი ხანი იმიტომაც მოვიტანეთ თავი რომ ერთგულების ნდობა გვაქვს და ერთგული ადამიანებს ხვდებით და რა თქმა უნდა არ ვცვლით ფარისეულ ადამიანებს. ეხა დაწერენ ჩემზე კაიფში იყო რაღაცას, ხო იცი მაგას რაღაცას დაწერენ, ეს არ გაუჭirdებათ, არ გაუჭirdებათ. ჩემ თმას გავატარეთ, თმას და შემამოწმოთ თმაზე რა. კი ბატონო, მოკლედ რა ვიცი, შეიძლება თქვა რომ აი მოვიდა კაცი. რა გინდა თქვა, მე მაგათი არ მეშინიაა. სადღეგრძელოები ილაპარაკა და წავიდა, ხო იცი? მაგათ ძირითა და დაქცინებენ. მაგათი იარაღი ეგ არის. მე ვაპირებ გია დღეიდან ხვალიდან აი დოქში როგათენდება ვაპირებ რომ ვაფშე ყველას ვამხელ ისო აი იცოდნენ ყველას ვამხელ რა ვინც უბედურებაში მიიღო საქართველოს წამებაში ვინც მიიღო მონაწილეობა სუროთანამდეობებზე იყო ეხლა ვერავინ ვერ გამაჩერებს რა ხო პატრონი არა მყავ მე ვითომ არა აი ეხლა შენი იმედი მაქვს მე ხო ხდები რომ გვებხარში ამომიდგები შენ ჩემი იმედი გქონდეს და ეგ კარგი ბატონო დიდი მადლობა დიდი მადლობა მოკლედ რა ვიცი ეს იყო დღევანდელი გადაცემა დიდი მადლობა ყურადღებისთვის აბა მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის აქაურ გარემოს ღრმა და აქვს
ზუსტი